შეწყვეს პოლიტიკური რეპრესიები თავისუფლება ვანოს ამშინარსის ტრანსპარანტებით. დღეს ბათუმის იუსტიციის სახლის ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის ვანო მერაბიშვილის მხარდასაჭერი აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეთა განცხადებით ივანი მერაბიშვილს ბრალი უკანონო წაუყენეს და ის პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი. აქციის ერთ-ერთი მონაწილის ეთერ კონსოლიძის განცხადებით თუ მერაბიშვილს უახლოეს მომავალში არ გაათავისუფლებენ იგი უვადო შიმშილობის დაწყებას გეგმავს. აღსანიშნავია რომ აქციის მიმდინარეობის პროცესს საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ვიდეო კამერით აფიქსირებდა. შეგახსენებთ რომ ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი 21 მაისს დააკავეს. მას უფლებამოსილების გადამეტება ამ ომშეულის მოწყიდვა და საბიუჯეტო თანხების გაფლანგვა ედება ბრალად. აქ იმიტომ მოვედი ამ აქციაზე დღეს ის 74 წლის ქალი, რომ უკანონო პოლიტიკური პატიმარი არის ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბიძინა ივანიშვილის მძევლად ყავს აყვანილი პატიმრობაში. თუ არ იქნება უმოკლეს ვადაში განთავისუფლებული ბატონი ვანო მერაბიშვილი, ამ ადგილას მე ვიწყებ უვადო შიმშილობას. სოლიდარობას უცხადებთ ივანო მერაბიშვილს, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი, პოლიტ პატიმარი, აღნიშნული ნაბიჯით. ჩვენ ვთვლით, რომ ბიძინა ივანიშვილმა წინა საპრეზიდენტო არჩევნების დროს მოიცილა მთავარი კონკურენტი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, გენერალური მდივანი ივანი მერაბიშვილი. სოლიდარობას უცხარებს ვანო მერაბიშვილს და გვინდა გამოხატოთ ჩვენ ამით, რომ შეწყდეს პოლიტიკური რეპრესიები, რომელიც ჩანს აი ამ პლაკატებზე და ჩვენ ყველა აქ ვართ შეკრებილი იმისათვის, რომ სოლიდარობა გამოცხადოთ ვანო მერაბიშვილს. მე მინდა ვთქვა, რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა უნდა გამოხატავდეს ჩემი აზრით გულისკენ ვანო მერაბიშვილის პატიმრობასთან დაკავშირებით, რომელიც პირადად პრემიერ ივანიშვილის პატიმარი არის, ბუნებრივია. მე ვფიქრობ, ქართული საზოგადოება უნდა გამოფხიზდეს და უნდა მიხვდეს, რომ ვანო მერაბიშვილის დაკავება არის ძალიან დიდი ნაბიჯი უკან და ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები სწორად და კარგად გამვითარდება.